You wanna Эх баг нэмэгд Георгий Мазгаа ихэс тан тавсна давэсгаа. Тан нүртэ бит мөвит арэ амаш мөвитонэби. Аа үчи. Магас мөвити гахтэ мөвитонэ магэ мар гав. Моэм затэ Георгий мөвити бар. Салам. Карга. Таос. Да, ак. Сира гадагება რომ აქსახი ცოტა მე ცოტა მომდიოდი არა მე არ ვიცოდი რომ მოდიოდი არა არ ვიცოდი არც გიცნობ და გადაღება რომ აქ და სხვა დღეს ჩემ უნდა ვიყავ შენ შენ გადმოხდი საცხოვრებლად შენ გადმოხდი საცხოვრებლად ო რა იყო არ გიხარია და რატომ გადმოხდი საცხოვრებლად მე არც ძალიან მომწონხარ და გადავწყვიტე რომ შენთან ვიცხოვრო რა არა არა მოდი გეხოთან ჩამო მშვიდობიანა ჩამო შანსია რა ჩამოდი მშვიდობიანა ხეხა ჩამოდი აი ხო აჰა ფეხსაც მელიც ეს ტრაფოთო ჩაიწო აჰა ხა წავედი მოდი გადი ხა არა არა არ გინდა ხელის მოტივებაში ნაზად აი ხა ყურე ესე გადი ხელი არა არა შანსია ჩემო დაინც აიღე არ გო ადექი ადექი ნუ აიჯექი აჰა ყავა მოიმუნდა რა პატრონში დავეკოც ყავაში აი შენ ჩა მე მაყოთ ჩანტა დაგიქდე. ახლას მიგდი და შეიძლება. ახლას გიყიდის ბებიაშენ. მოდი გვანცა ვიცი რომ არანორმალური ხარ. ჩვენ ერთად ვერ ვიქშენხარ დაბალი, მე ვარ მაღალი. სექსში უნდა იყოს თანა, ხო სექსში ყოველთვის უნდა იყოს ერთი სიმაღლე, რომ გემრიელად მოერგო პარტნიორს. ხა შენთან არ გამო, ესეც არ გამოვა. აი მე ვფიქრობ რომ აი არაფერი არ. ხო თუ არაფერი არო რატომ მოხვედი? აი რაღაც მომეწონე რა შორიდან. გეხოთები მორჩი ხუმრობა დავიღალე. ჩემი საქმე ადექი და გადი რა. შენ ხარ აი საფრანგეთში რომ მეძავი ქალები იყო რაღაცა პერიოდისტინ ჩაცმულობით, იმ ჩაცმულობით ახარ ახლა ხო? აი მე რა არ ვაგა. და წითელი ტანგაც გაცვია, გამჭირვალე. არა, გამჭირვალე. არა, ცოტა ჩანს რომ გამჭირვალეა. ხო, მართლა? შენ რა გაცვია, წითელი ტანგა არ გაცვია? არა, მოდი სანამ ტირილამდე მიგიყვან შენი ნებით ადექი და გადი აქედა. მე არ გავა. აი მე ჯერ თუ ვერ ამადილებ. აი, შენი ასე ვერ ამადილებ. კაი, ბაზარი არ არის, ჩები ჩემთან, რა უნდა აკეთო? ჩემ, აი, არაფერი ესე ვიქნებ, დავისვენე, ცოტა დავიღალე. სექსი გვექნება დღეს? Ну, რა ვიცი, კი, რატო არა? და როგორი სექსი იცი? მე? აუ, მე ისეთი ვიცი, რა. Ну, ერთ-ერთი პოზა, ყველა მითხარ შენი საყვარელი პოზა მითხარ მაშინ. შენ გაქვს შანსი, ჩემ სახლში დარჩე დღეს ღამით, იმიტომ რომ ამყავს არავი. მითხარი შენი საყვარელი პოზა. რა თუ ამით მომხიბლა მე დღეს შენთან მექნება გრანდიოზული სექსი და მე გადავწყვეტ ამ სექსის მე გადავწყვეტ და დაქო არა ხო არა მე ვრჩები ვсё გიწე რა მართლა მიდი აი ხელი всё შენ პრავა და შენ ცხოვრებაში წვინი ხარ დაზიანებ არა არ დავა იქი გადის არ დავა ნუ ეჭიდები რაღაცა ნუ აი შანსი არა მიდი ჩემ ბარგი არა აჰა, შენი ბარგი, წუნდელი, всё, давай დაახლო ხოლმე. დავა ია. აჰა. მიდი. შენ ახლა. წყალი არ შემართა, თორე თავს ჩაგაყოფინე წყალში. აი, შეჩასი არ. ე. დავა. შანსი არ არო. მიდი, მიდი, გადი. არ დავა. ია ხის ჩემი მეუბნე, ჩვენ ესე ვერთობით ხოლმე, მე და ჩემი მეუბნე. აი, მე ბარგსაგით, აი მამაკაცურად მოიქცევი, გვანცა, ფარულ კამერაში გამხვიე, ეხლა წადი აქედან. გვანცა, ნახვამდის, გვანცა. კარგად, გვანცა და რუსთავიარეო, ნახვამდის. კარგად იყავით.